აქ იმისთვის არ მოსულა, რომ გითხრათ ხმავის მისცე, მაგრამ გეტყვი, ვის არ უნდა მისცე ხმა. Ну, мисцем тхмас адамიანს, რომელიც გეუბნებათ მე შენთვის ვიბრძოლებო, რადგან ეს ადამიანი ტყუილების გუდა. Да гарда имиса, რომ შენთვის ბრძოლის არანაირი განზრახვა არ აქვს, ისიც კი არც ის ვინხარ. ის შენი ქალაქიდან სხვა ქალაქში გაიშურება, სადაც შემდეგ სულელისკენ გაიშურებს თიც და ეტყვის: მე შენთვის ვიბრძოლებ. როგორ დამღალა ამ პოლიტიკოსების მოსვენამ. მათ შორის საჯარო შეხვედრებს, სადაც ვიღაც წამოდგება და იტყვის: ოთხ ტყუპს ველოდები. კოლეჯში აკადემიური პრობაცია დამიწესეს და ჩემი მერძევე დასანახად ვერ მიტანს. რის გაკეთება საპირებ ჩემთვის? ამაზე ჩემი პასუხი: არაფრის, მაგრამ კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის. ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში ვცხოვრობთ. შეგიძლიათ თავად გააკეთო შენთვის რამე. ნება შენია, რომ სამსახური იშოვო და მის შესანარჩუნებლად გაისარჩო. ნება მომეცი, ერთმანეთის ნაცვლად საქმის კეთების მაგალით მოგიყვანოთ, რომელიც კარგად ასახავს იმას, თუ როგორ ირღვევა ჩვენი საზოგადოება. გახსოვთ ბავშვობაში თავს რომ მოევატყოფებდით ხოლმე, რომ სკოლაში არ დასულიყავით? Та дрисит диванзе მოკალთებული ტელევიზორს უყურებთ. Салам, მე უილი თორპი ვარ. ავტოგადაზიდვების სკოლიდან. შენ შეგიძლია ავტოგადაზიდვის სფეროში ჩაერთ, გახდი სატუთოს ძღოლი, აიღე მოწმობა, გაუდეკი გზას და მოიწყო ცხოვრება. ისწავლე საბეჭდი მანქანების შეკეთება, ისწავლე ტოსტერების შეკეთება. გახსოვთ ეს რეკლამები? ყველა რეკლამა უმუშევრებზე იყო გათვლილი, მაგრამ ისეთებზე, რომელსაც მუშაობის დაწყება უნდა დათ. რატომ? იმიტომ რომ სამშაბათია, შუა დღე, ვინ უყურებს ამ დროს ტელევიზორს? Умшёре. Раунда ту мушёрებს სამსახურის შოუნა. ამიტომაც 18 ბორბლიანი სატუთოს მართო სწავლობ. ახლა დავაკვირდეთ დღეს რა რეკლამები გადის დღესი ტელევიზორში. დამსაქმებელმა უსამართლოდ გაგათავისუფლა სამსახური. პერმარკეტში ფეხი დაგიცურდა და წაიქეცი? შეგიძლია უჩივლო. გამარჯობა. მე ადვოკატი სოლ გუდმენი ვარ. და მე შენთვის ვიბრძოლებ. ხედავ? შენთვის ვიბრძოლებო, რომ გაიძახეს ის ხალხია, ვინც 1000 სისხლის მუქთად შონას კვირდებათ, რომ თავად აღარასდრო საწიო ექშენი სიგანიში წასული საჯდომი. მალე ვთქვათ, რომ შეესის ხორცება დივანს. შენი არეულ და რეული ცხოვრების წესრიგში მოყვანა მთავრობის საქმე არ არის. და თანაც როდის გინახავს მთავრობას რამე წარმატებით მოეწესრიგებინოს. მე მაგალითად ლოს-ანჯელესში ვცხოვრობ. ჩვენ უზარმაზარ გადასახადებს ვიხდით, მაგრამ კანთლების სფეროში სანაცვლოდ თითქმის არაფერს ვიღებ. მე მინდა რომ თავრობამ ის გააკეთოს, რის გაკეთებაც ჩემით არ შემიძლია. დაასრულოს ომები, ებრძოლოს ეპიდემიას და ასე შემდეგ. მაგრამ რაც შემეხება მე, რაც შეეხება ჩემ ოჯახს ან ჩემ თემს, ამას თავად მივხედავ. ასევე ნუმისცემ ხმას პოლიტიკოს, რომელიც ამბობს: მე ვიცი რომ ცხოვრების სათამაშო მოედანი თანასწორია, მე მას გავათანასწორებ. ეს შეუძლებელია. მათემატიკურად შეუძლებელია რომ ყველას თანაბარი პირობები მოგცენ. გამოუხერხოთ სუკან ადამიანებს წინააღმდეგ მიმართულ დისკრიმინაციას. ზოგიერთი ჩვენგანი მოკლე კიდურებით იბადება. ზოგს თავის ახე ხრუბოს უგავს. მას ვერაფერს მოუხერხებ. თავრობის საქმე ცხოვრების სათამაშო მოედნის გათავისუფლება და არა გათანაბრება. რადგან მოედნის გათანაბრება შეუძლებელია, ის ნაღმების და მათ ხვართებისგან უნდა გათავისუფლონ და მოგცენ საშუალება ჩვენ საქმეს ჩვენ თვითონ მივხედოთ. მოგელა, ჩვენ დიდებულ ქვეყანაში ცხოვრობთ, რაც რომეც იშრომებ, მითმეტ ქულას მოიპოვებ და საბოლოოდ შენი გუნდი ჩემპიონი გახდება. მოდი შევაჯამოთ. მე არ გეუბნები, ვის უნდა მისცე ხმა. მე გეუბნები, ვის არ უნდა მისცე ხმა. ნუ მისცემ ხმას ადამიანს, რომელიც ირწმუნება, რომ ყველა პრობლემას მოგიგვარებს. ეზე იზრუნებს და შენ შვილებს ძილის წინ საბანს შემოუკეცავს. ადამიანი გამოწვევათა გადალახვის გარეშე ვერ განვითარდება, ისევე როგორც კუნთი ვერ გაიზრდება წინაღობის გარეშე. ნულოვანი გრავიტაციის პირობებში ასტრონავტის კუნთები ატროფირდება. ამას წინააღმდეგობის არარსებობა განაპირობებს. თავრობის დახმარებათა იმედზე ყოფნა და შენი ცხოვრების მათთვის მიბარება პრაქტიკულად კოსმოსში აზიდვების კეთების ტოლფასია. და შეხედე, შუალედებს შემძლია როკისავით 5ჯერ დაუკრა ტაში. დიდი მთავრობა კოსმოსურ სიცარიელეს გავს. უზარმაზარია, მუდმივად იზრდება და თუ იმასში ჩავეფლობთ, მთლიანად ჩავყლაპავს. მე ადამ კოროლა გახლავართ, რეგერ უნივერსიტეტისთვის.